2015 წელი. საქართველოში გასაოცარი ხანა დადგა. ყველა ყველას დაუმეგობრდა. ქვეყანაში სიმშვიდემ, სიყვარულმა და ურთიერთგაგებამ დაისადგურა. ვეღარსად ნახავდით ჩხუბს და უსიამოვნებას. ადამიანებს ერთი სული ჰქონდათ ერთმანეთისთვის პატივი ეცათ და რამით ესიამოვნებინათ. მიტინგები მხოლოდ ერთადერთი მიზეზით. ახალი მეგობრების გასაცნობად ტარდებოდა. უამრავი ტურისტი აწყდებოდა ქვეყანას ამ სასწაულის სანახავად და ამოსახსნელად. ყველაფერი კი 2011 წელს პორტირების კამპანიის შედეგად დაიწყო. მას მერე რაც ყველას მიეცა საშუალება მეგობრები გადმოეყვანა ჯეოსელში. შექმენი ისტორია. გადმოიყვანე მეგობარი ჯეოსელზე თავისივე ნომრით და ორივე დასაჩუქრდებით ნახევარი საათი სასაუბრო დროით. თან რამდენ მეგობარსაც გადმოიყვანი, იმდენი ნახევარი საათი დასაჩუქრდები. აკრიფე ფიფქი 190 ძიეზი და მიუთითე იმ მეგობრის ნომერი, რომელსაც რეკომენდაციას უწევ. ვა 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 ვა.